Chanson Kahidi Sakhalobis Mirve Saertashviliso Musikaluri Festivali dasrulda aghonizeba tsnobeli momgvarlis prodyuseris China Moses-is misi bendis aseve Tbilisis Simfoniuri Orkestris ertobliwi koncerti daikhura romelsats maestro Vakhtang Kakhidze dirijerobda China Moses-ma 12 tslis manzilze 800-ze meti show gamarta is araerts saertashviliso satelevizio da kino proektshi monatsileobs saertashviliso musikaluri festivali kulturis saministros mkhardeqerit 5-dan 23 maisis chatrulit mimdinareobda monatsileobden kartveli da utskhoeli შესანიშნავი კონცერტი დასრულდა თბილისის მერვე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი. Არაჩვეულებრივი კონცერტით, უმაღლესი დონის შესრულება, საოცარი მომღერალი, China Moses-ი, რომელიც აგრძელებს თავისი ლეგენდარული დედის, დიდი ბრიჯვოთერის tradițiebs. Ძალიან ძნელი კონცერტი იყო შესასრულებლად, იმიტომ რომ ქურთულეს პარტიტურები იყო ორკესტრის. Არაჩვეულებრივი ჯგუფი იყო, რითმ ჯგუფი სომხეთიდან. Და ნუ თვითონ China Moses-ი არის, ნუ არის ენერგიის უშრეთი წყარო. Ყოველთვის ვამბობ, რომ მუსიკა არის სიყვარული. Ჩვენ ბევრი სიყვარული გავუზიარეთ ამ ღამით ერთმანეთს. Ეს იყო ნაზავი ქართული სიმფონიური ორკესტრის, ჩემი ბენდის, სომხეთიდან და ამერიკული შესრულების. Ეს იყო შეხვედრა შერწყმა კლასიკური მუსიკისა და ჯაზის და ეს იყო საჩუქარი ჩემთვის, ნამდვილი წყალობა საჩუქარი აუდიტორიისთვის.